ეს არჩევნების დღე იყო დეტროიტში, მიჩიგანში 2020 წელს. დონალდ ტრამპის მხარდამჭერები არჩევნების გაყალბების თაობაზე მისი უსაფუძვლო განცხადებებით წაქეზებულნი საარჩევნო კომისიისგან ხმების დათვლის შეწყვეტას ითხოვდნენ. მიჩიგანში ყოფილი პრეზიდენტის მხარდამჭერები მოახლოებული არჩევნების სანდოობაზეც გამოთქვამენ ეჭვს. ჩვენს მთავრობას რაც შეეხება, მის შესახებ ყველაფერს ეჭვით უყურებ. ვისურვებდი სხვანაირად თქმა შემეძლოს, მაგრამ ამერიკა ასე არ ფიქრობს, ჩვენ არავის ვენდობით. ერთი საქმეც კი საკმარისია, რომ მთელი სისტემა ეჭვქვეშ დააყენო. ბრალდებები, რომ 2020 წლის არჩევნები გაყალბდა, ამერიკულმა სასამართლოებმა უარყო, მაგრამ დეზინფორმაცია არჩევნების სანდოობის თაობაზე რესპუბლიკელებში ფართოდ გავრცელდა. გამოკითხვები აჩვენებს, რომ ისინი დონალდ ტრამპს უფრო დაუჯერებენ, ვიდრე მთავრობის ავტორიზებულ ოფიციალურ საარჩევნო შედეგებს. დეზინფორმაციამ შესაძლოა ზოგ შემთხვევაში ხალხ საარჩევნო კომისიების თანამშრომლობისადმი მუქარისკენ უბიძგოს, ან უარესიც მოხდეს, მაგრამ გინდაც არანაირი ფიზიკური ძალადობა არ მოხდეს. ეს არჩევნების სანდოობას მაინც ძირს უთხრის გრძელვადი ამ პერსპექტივაში. ეს კი ცუდია ჩვენი რესპუბლიკისა და ჩვენი დემოკრატიისთვის. ბევრ შტატში რესპუბლიკელები მხარს უჭერენ ძალისხმევას, რომ ამომრჩეველი დარწმუნდეს არჩევნების სანდო და დაცულია, მათ შორის ჯასტინ როუბაც, საარჩევნო უწყების რესპუბლიკელი თანამშრომელი მიჩიგანიდან. ყველა საფეხურზე მყოფმა ჩვენმა პოლიტიკურმა ლიდერებმა ასევე უნდა ეძიონ ფაქტები და მონაცემები, სანამ ეს არ მოხდება, გვექნება პრობლემები პროცესთან დაკავშირებით, რწმენისა და ნდობის კუთხით. მიჩიგანში ტრამპის ერთგული მხარდამჭერები შტატის სახელმწიფო მდივანს უკვე უჩივიან. მიზეზი ნაადრევი ფოსტით ხმის მიცემის პროცედურები, წესები და ამომრჩეველთა სარეგისტრაციო სიებია. თუ ჯოსელინ ბენსონი არ გააკეთებს იმას, რასაც კანონი მოითხოვს, ჩვენ მას სასამართლოს გზით ვაიძულებთ ამის გაკეთებას. ბენსონი ამას რესპუბლიკელთა საარჩევნო სტრატეგიად მიიჩნევს. ზოგადად ხშირად ვხედავთ საჩივრებს როგორც სამართლებრივ სტრატეგიას, მაგრამ ეს სინამდვილეში პიარ სტრატეგიაა, რომ სასაუბრო თემებში, საუბარში ჩვენი არჩევნების თაობაზე დეზინფორმაცია და ეჭვი დათესონ. რესპუბლიკელებსაც და დემოკრატებსაც არჩევნებთან დაკავშირებული საჩივრები და სასამართლო პროცესები უკვე დაწყებული აქვთ, რამაც ნოემბრის არჩევნებში შესაძლოა ქაოსი შეიტანოს. ნებისმიერი ტიპის სამართლებრივი გამოწვევა, რაც არჩევნებამდე ასე ცოტა ხნით ადრე ხდება, როგორც წესი წინასწარ გადადგმული ნაბიჯია. თუ კი ისინი არჩევნებს ვერ მოიგებენ იმ შტატში, ან ის შედეგი არ დადგება, რაც სურთ, ეს მათ აძლევთ შესაძლებლობას არჩევნების შედეგები პოსტფაქტუმ გაასაჩივრონ. გამოწვევებს ემატება დონალდ ტრამპის მხარდამჭერი ოფიციალური პირების მხრიდან შედეგების სერტიფიცირების შესაძლო შეყოვნებაც. პეცივი დაკუსვარა, ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა.